დღეს ძალზედ ბევრი ახალგაზრდა საჭიროებს როგორც ფინანსურ, ასევე მორალურ მხარდაჭერას. სახელმწიფოსთვის ზოგადად ახალგაზრდობა არ უნდა წარმოადგენდეს პრობლემას, ეს არის რესურსი, გენოფონდი და უკეთესი მომავლის სიმედი. შესაბამისად, ჩვენ როგორც სახელმწიფო ორგანიზაცია, ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი, ვფიქრობდით თუ რა შეიძლება რა სერვისები შეგვეთავაზებინ ახალგაზრდებისთვის, რომ მათ მაქსიმალურად უთრიალიზაცია მოახდინათ და ასეთაც ვაქციეთ სოციალური მეწარმეობა. შედეგად, დაწყებული სვანეთიდან დამთავრებული პანკისის ხეობით ახალგაზრდები დასაქმდნენ და ვფიქრობთ, რომ თანამედროვე სამყაროში ადამიანის თავისუფლება გულისხმობს თვითრეალიზაციას და მოუწოდებ ახალგაზრდებს შემოიტანონ საინტერესო იდეები, წარმოადგინონ თავიანთი საპროექტო წინადადებები და ერთობლივად იმედია შექმნით ისეთ სახელმწიფოს, რომელიც დაეფუძნება თანასწორობის, პროგრესის და ზოგადად სოლიდარობის პრინციპებს.